საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდი ზესტაფონში 4 საბავშვო ბაღს აშენებს. სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებები სოფელ ფუთში, ძირულაში, ალავერცსა და ცხენთაროში შენდება. ბაღის მშენებლობის სამუშაოები სოფელ ფუთში ზესტაფონის მერმა ვასილ გველესიანმა, საკრებულოს თავმჯდომარე ვახტანგ ხამბაშიძესთან ერთად დაათვალიერა და მშენებელი კომპანიის წარმომადგენლებს შეხვდა. ახალ საბავშვო ბაღებში მოეწყობა შიდა და გარე სივრცეები, სათამაშო და საძინებელი ოთახები. ადაპტირებული იქნება განსაკუთრებული საჭიროების მქონე პირებისთვის. ბაღის შენობები 50 ბავშვზეა გათვლილი. საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურის მოწყობის შემდეგ სკოლამდელი განათლების სერვისებს ბაღის აღსაზრდელების საკუთარ დასახლებებში, საცხოვრებელთან ახლოს მდებარე საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად აღჭურვილ შენობებში მიიღებენ. ამბობენ ადგილობრივი თვითმმართველობის პირველი ხელმძღვანელი პირები. ჩვენი ინფრასტრუქტურის სამსახურის ამავდროულად საკრებულოს წარმომადგენლებთან ერთად დავათვალიერეთ ამოვედით სოფელ ფუთში, რამდენიმე ინფრასტრუქტურული პროექტი ხორციელდება, მათ შორის ყველაზე მსხვილი გახლავთ ფუთის საბავშვო ბაღის მშენებლობა. წინ არის წაწეული საქმე, წინა შემოვლასთან შედარებით უკვე სიმკარული გადახურვა გაკეთდა და მშენებლებს მიეცემათ საშუალება, რომ უფრო დაჩქარებული ტემპით იმუშაონ. ამავდროულად არის მოსაცდელი საგზაო ინფრასტრუქტურაზე ეხლაც მუშაობენ, ჩალაგება ხდება წყლის კიუვეტების და ასე რომ სოფელში შეიძლება ხმამაღლა ითქვას, რომ ეს სამუშაოები ამ წუთში ნორმალურ ტემპში მიმდინარეობს. ამის პარალელურად რამდენიმე სოფელში არის ბაღების მშენებლობა მოგესწენებათ, სულ 4 ბაღი შენდება და ამავდროულად აბსოლუტურად განახლებული ინტერიერით ქალაქის მეხუთე საბავშვო ბაღი ჩაგვარდება. მშენებლობას ვერ დავარქმევთ, თუმცა იმ დონეზე კეთდება ყველაფერი, რომ ფაქტიურად უტოლდება ახალ მშენებლობას. ასე რომ თავარი ახლა ის არის, რომ ნამატი გვყავდეს და ბავშვები რაც ერთსაც სჭირდება და საბავშვო ბაღებსაც. ყოფებით სოფელ ფუთში, სადაც მიმდინარეობს სკოლამდელი აღზრდის დაწესებულების სრული რეაბილიტაცია, ანუ ახალი შენდება. ასევე მიმდინარეობს 4 ლოკაციაზე ახალი ბაღის მშენებლობა. მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ პატარებს ჭირდებათ ხელი შეწყობა, გვერდში დგომა და ადგილობრივი ხელისუფლება, ცენტრალური ხელისუფლების დახმარებით ვცდილობთ მაქსიმალურად კარგი პირობები შევუქმნათ ბავშვებს და კარგ გარემოში მოუწიოთ ხალხს. რესპუბლიკაში, სტამბულში მოვინახულეთ რამდენიმე კლინიკა, რომელი კლინიკაც მონაწილეობს იმ პროგრამაში, რომელსაც ახორციელებს საქართველოს მთავრობა, ჯანდაცვის სამინისტრო. ვფიქრობ, რომ წარმატებულია ეს პროგრამა და საზოგადოდ უნდა აღინიშნოს, რომ ამ მიმართულებით სახელმწიფოს მიერ გადადგმული ნაბიჯები ერთმნიშვნელოვნად არის საუკეთესო ინტერესების სამსახურში, რასაც მოითხოვს ბავშვის საუკეთესო ინტერესები. სოლიდარობის ფონდში 0-დან 18 წლამდე ონკოლოგიურ ბავშვთა პროგრამა ამოქმედდა 2023 წლის 1 აგვისტოს. სტამბულში პროგრამის პროვაიდერი იყო 3 კლინიკა, რომელთა რიცხვი გაიზარდა და am წუთას მომწოდებელი programის არის 6 klinika. Gürcistan Sağlık Bakanlığı ile de kanserli çocuklarımızın tedavisi için 1 yıldır birlikte yürümekteyiz. Bu 1 yılda 50 kanserli çocuğumuzun tedavisini tamamladık ve ülkelerine gönderdik. Onlar artık Gürcistan'ın, sizlerin çocukları değil, bizlerin de çocukları aynı zamanda. Bu nedenle de son derece mutluyuz. Çocuklarımıza, kanser tanısı alan çocuklarımıza faydalı olmak için biz her zaman buradayız ve sizinle işbirliğinden mutlu olacağız. Bakan Bey ve ekibini burada ağırlamaktan çok mutlu olduk. İşbirliğimizin, ikili işbirliğinin daha da güçlü olması noktasında biz burada elimizden gelen, yapmamız gereken neler ise sonuna kadar yanlarında olacağımızı ve beraber bu işbirliği daha da büyüteceğimizi düşünüyoruz.
Burası Medipol mega olarak 4 hastaneden oluşuyor. Kompleks bir hastane. 815 yatağı var. Hem onkoloji, teknolojik olarak en üst teknoloji şu anda. We have started to make a new project with the Ministry of Health of Georgia, and we are very excited about it. We have the best quality services and the high quality doctors and medical services and the best technologies in Medican Hospital for the pediatric oncology patients. And we have some agreement with the international cancer organization and associations, and our doctors are affiliated with these organizations. So we are ready for this agreement, and we will be best for the Georgian children. მხარეთმცოდნეობის მუზეუმის საგამოფენო სივრცე სიყვარულის ფერებით აავსეს სამხატვრო სტუდიის მოსწავლეებმა, რომლებიც სწავლის პროცესში რამდენიმე თვის წინ ჩაერთნენ. თითოეული ნამუშევარი სილაღის, სინათლისა და ბავშვური გულწრფელობის ნაზავია და აჩვენებს, როგორია შემოქმედებით პროცესში მიღებული თავისუფლება და განვითარების ის გზა, რომელსაც ბავშვები გადიან. 4 თვე არაც ხატავ, მელან მასწავლებლად ავდივარ. ფუნჯი და ხატვა ჩემთვის არის თერაპია. არის ისეთი აქტივობა, რომელიც მეხმარება, რომ განვითარდე და შევიყვარო ეს პროფესია ბოლომდე. ნახატები შემქვენი 1 საათი, 2 საათი, 3 საათი მუშაობ ხოლმე ნახატები. ნებისმიერ დროს არ შემიძლია რომ დავხატო. მაგრამ როდესაც მივდივარ ხოლმე მასწავლებლებთან, ყოველთვის მიჩნდება ხოლმე ხასიათი რომ დავხატო. ბუნება, პეიზაჟი და ზოგადად ის მიყვარს პორტრეტების ხატვა. მე მოვიტანე ჩემი ნახატებიდან ძირითადად მე მაქვს ჩემი ნახატებიდან დახატული პეიზაჟი, უფრო მეტად თოვლის აღწერა. მე მიყვარს ძალიან ხატვა და მინდა ასე გავაკეთო. საკუთარი შემოქმედებითი ემოციები და კრეატიულობა პედაგოგმა მელანო სარალიძემ სტუდიის მოსწავლეებისთვის ხელმისაწვდომი ამ ფორმით გახადა. რაც უკვე ფუნქციონირებს, გაწევრიანებული არის 4 წლიდან 6 წლამდე ბავშვები ამ ეტაპზე ვინც ყავს და მუშაობთ ფანქარში. გადავედით ტილოში და ტილოები მინდოდა რომ მეჩვენებია მაყურებლისთვის რომ ამ 4 თვის მანძილზე რა გააკეთეს. ფანქრიდან როდესაც ტილოზე გადავედით, ბავშვებმა უკვე ფანქარზე უარი მითხრეს, მოიწამნენ ფუნჯითო, ესე რო იტყვიან მხატვრები, ასე დაემართათ. ძალიან მოსწონთ ფერების შერევა, ახალი ტილოების შექმნა და ამის თითქმის 1-2 გაკვეთილში ვასრულებთ ტილოებს. ეხლა უკვე უნდა გადავიდეთ გობელინის ქსოვაზე და ეს მინდა რომ ტილოებზე ხატვა შევაჯამო და მადლობა მინდა მოუხადო ჩვენ მუზეუმის, ადგილობრივ მუზეუმს, რომ დაგვითმო უსასყიდლოდ ეს ჩვენი დარბაზი და ასეთი ლამაზად გამოფინეთ. მოსწავლეთა ნახატების დათვალიერება დაინტერესებული პირებისთვის ხელმისაწვდომი კვირის განმავლობაში იქნება.